მოგესალმებით. ჩვენ ისე იასამის ვერ პლანეტაზე ვართ. ეს ალბათ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი გადაცემა გახდა, რადგან იასამის ფერი ეს არის იმედის, მომავლის რწმენის ფერი. და დღეს ჩემთვის ორმაგად საპასუხისმგებლოა სტუმარი, რომელიც მე მყავს. ადამიანი, რომელიც ყველას კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. დღეს ჩემი სტუმარია ნინო ხუციშვილი. და ვფიქრობ, რომ ზუსტად ის სტუმარია, რომელიც იასამის ფერ პლანეტაზე ყველა ადამიანს იმედს გაუღვივს. ნინო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან. პირიქით. და მიხარია, რომ გაგიცანი. მოდი, გაეცანი ჩვენს მაყურებელს. მე ვარ ნინო ხუციშვილი. და ვიცი წერ ლექსებს. კი, წერ ლექსებს და მღერი. მღერი ხარ კიდე? კი. ამაგარია. რამდენი ხნის იყავი პირველი ლექსი დაწერე? სტუდენტობის წლებში უკვე სერიოზულად და ისე ბავშვობიდან უწერ. აი, მაინც რა არის ის მუზა, როგორ მოგივიდა? ძალიან შემთხვევით. უბრალოდ ბუნებაში ვიყავი გასული და რაღაც ეტყობა იცვლება დროთა განმავლობაში. და პირველი ლექსი ჩიტებზე დავწერე. დახსოვს პირველი ლექსი? არა. ერთი რომელი მქონდა, რომელიც მთლიანად არ მომწონდა ის ლექსები და დავწვი. მეორე დავხიე და მესამედან უკვე დავიწყე სერიოზული წერა. აი მაინც რა ჟანრში წერ? ანუ რა რომანტიკულ ჟანრში, სიყვარულზეც, სამშობლოზეც, რაღაც ბუნებრივ მოვლენებზეც, არ ვიცი, კონკრეტული ესე ჟანრი არ არსებობს. სიყვარულზე წერა და იასამის ფერ პლანეტაზე მინდა, რომ ძალიან ძალიან ბევრი იყოს ეს სიყვარული და აი ზუსტად იმიტომაც იასამის ფერი გულები გვაქვს. გაიხარეთ. ერთი ლექსი რა წაგვიკითხო სიყვარულზე? შენო მე ძარცვა მარტოობის შავის სამოსი, როცა შენ მოხველ ჩემი სულის დიდო აპრილო, გარდაიცვალნენ მწუხრის ფერი ფიქრები ჩემში და ახლა ჩემში ის ფერი ფიქრი მაისობს და ახლა ჩემში ისე ფრთხილად დგება სინათლე, თითქოს მზე ცდილობს სხეული რომ სულ არ მატკინოს. შევისის ხორცე ზეცის სუნთქვა შენით აღსილი, გეტყვი უფალო, არ გცილდები სამარადისოდ, სამარადისოდ ვიკლავ წყურვილს შენი ხელიდან. ფიცავ მუდამ დღე, ავდას შენით გავიფერადებ, თუ კი ხარება შენთან ყოფნით ისევ მეღირსა, სამარად ჟამოდ შენით სუნთქვა გთხოვ მე მასწავლე. ზუსტად ის ფერიო, თქვი ალბათ სპეციალურად ჩვენთვის წაიკითხე ეს ლექსი. ხოთშორის ძალიან მომეწონა ესეთი იდეა, რომ ის ფერი ყოფილიყო. კი, იმიტომ რომ იასამის ფერი ხო მაინც იმედის, რწმენის, სიყვარულის და ისე ყველაფერი კარგი ფერია და ამიტომ მინდა რომ შენ ჩვენს მაყურებელსაც, ჩვენ საქართველოსაც ყველაფერი, ყველაფერი ძალიან კარგად გქონდეს. ახლა საქართველო ახსენეთ. მოდი ერთი ლექსი ეს აფხაზეთზე წავიკითხო. სულმა კლავ გინატრა აფხაზეთ, ნეტავ მაკოცნინაე გალაგი, ხოი მითხარი რა გაგიკეთო, რა გზით დაგიამო სატკივარი, შენი ჩახუტება მომენატრა, სევდამ დამინისლა ეს თვალები, ნეტავ შენს გულშიაც ჩამახედა, მინდა ერთხელ გკითხო გენატრები, ვეღარ დაგივიწყა შენ მაგულმა, ისევ მომერია მოგონება, ისევ მომინდება შენთან ყოფნა, ალბათ ვერ გავუძლებ მონატრებას, ხოდა ისევ შენ გზას დავადგები, ხოდა ფიქრად რომ მაქვს ის ალაგი, ისევ მზის სინათლეს შეერევა, მალე შევეხები ნანატ მიწას, ვიცი ჩემი გული კვლავ დაგიცავს, ხოი აფხაზეთო ერთ რამეს გთხოვ, აღარ დამიშორო გევედრები, მამად შემეთვისე როცა მოხვალ, მალე სამუდამოდ დავბრუნდე.
მართალი ხარ მინა, სანამ შენ და ჩვენი ახალგაზრდები. ძალიან მინდოდა რომ ოპტიმისტურად დამთავრებულიყო ლექსი. აბხაზეთზე საუბრობთ. აბხაზეთი არასდროს დავივიწყებ და არც ჩვენ არასდროს დავივიწყებ. ეს ლექსი დავწერე ბათუმში რო ვიყავი დასაცვენებლად ჩემი და იქ ბათუმში ცხოვრობ და ესე სანაპიროზე შემომეწერა. არავშეს. ალბათ ძალიან მალე. მალე დო. სოხუმში სანაპიროზე ისეირნებ და იქაც ახალი ლექსები შემოგიწერება. ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით და არავის არ აქვს უფლება რომ ჩვენი მიწა დაბრუნდეს. ჯერ ჩვენ უნდა შევიგნოთ რომ ესე უნდა იყოს და მერე იმას. დასაკვირველია. ну я хамина გადავიდე თემაზე რომელიც ჩემთვის პირადად შენისთან ადამიანები იმედის და ხვალინდელი დღის სტიმულები ხართ მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ რომელიც ყოველას აჩვენებს რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს და ერთ-ერთი მაგალითი ხარ შენ მადლობა რას ეტყვი იმ ადამიანებს რომლებიც ჯერ კიდევ ვერ გამოსულან აი ამ სტიგმიდან ვერ ამსხვრევენ ამ стереოტიპებს არ ვიცი ალბათ სხვანაირად შეხედონ სამყაროს იყვნენ ახლოს ხელოვნებასთან აუცილებლად გადაარჩეთ ხელოვნება ყოველთვის ხედავდი სიმღერას ჩემთვის ნინო კიდევ რა არის ის ძირითადი სათქმელი რომელიც გინდა რომ შენ დღეს თქვა არ ვიცი იცხოვრეთ და იყავით ბედნიერები იცხოვრეთ ყოველი წუთით იბედნიერეთ მართალი ხარ, არავინ არ იცის გაგუჩენდება თუ არა ხვალ. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ შეგიძლიათ თქვენი დიზაინით მოაწყოთ ჩვენი სტუდია. დღესაც ჩვენი დიზაინის ჩვენი სტუდიის დიზაინზე იზრუნა სოციალურმა საწარმომ Flora Space-მა. გელოდებით და გაითვალისწინეთ, ყველაფერი პლანებიდან დაწყებული ჩვენთან უნდა იყოს იასამისფერი. ჩვენი გადაცემის დასასრულს ერთი სიმღერა შენ რომელიც გინდა მიმღეროთ. რომ სიმღერას მიმღერეთ? თბილისოს. მეტავსა და არის კიდევცა უძიროთ ლურჯი ხალასი სწორედ ისეთი როგორ ჩენია ნაიარევი წარსული ნანგრევი ნარი ხალასი ჯაღარასავი ჩემოგთენია ვილისო სისავარდების ხანეო უშენოდ სიცოცხლეც არ მინდა სად არის სხვაგან ახალი ვარაზი სად არის ჭაღარა მთაწმინდა სად არის სხვაგან ახალი ვარაზი სად არის ჭაღარა მთაწმინდა ჩაივლი მტკვართან ხეივანს და გაზაფხულის მაყრები გეგებებიან ძვანე ჯადრები აქ არის მღერო ძნელია აქ ხომფოთლებიც მღერიან და ცაფირუზე ლურჯი ფერია თბილისო მზის დამარდების ფარე შენო ცოცხლეც არ მინდა
სადარის ჭაღარა მთაწმინდა სად თბილისის დაავადების ფარეო უშენო ციცოცხლეც არ მინდა სადარის სხვაგან ახალი ვარაზი სადარის ჭაღარა მთაწმინდა სადარის სხვაგან ახალი ვარაზი სადარის ჭაღარა მთაწმინდა ნინო, არ ვიცი, აღთქმულებული ვარ, ძალიან მაგარი ადამიანი. სხვა შორის ესე ტელევიზიაში პირველად ვიმღერე. ხო, თუმცა ჩვენთან ხო, დებიუტი შედგა. იასამისფერ პლანეტაზე მუდმივად ესეთი შინაურული გარემოა. მადლობა. არ ვიცი, ნინო, სიტყვა დაამყოფ, ზოგი მართლა, ძალიან მაგარი ხარ. დარწმუნებული ვარ, რომ მწვანე ყვავილები გეყარება. ეს მწვანე ყვავილები შენ ფლორას თეისისგან მერიდიკოსიც და აი ეს პატარა საჩუქარი შენ ჩვენგან აღდგომა მოდის აა ვიფიქრეთ რომ ზუსტად ბატკანი არის და აი ეს პატარა მცირე საჩუქარი შენ ჩვენგან არ ვიცი მიხარია რომ გაგიცანეთ მიხარია რომ დღეს კიდევ ერთხელ ჩვენ ყველას ვაჩვენეთ რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს და რა ვიცი გელოდები თქვენს